გაერთიანებული ოპოზიციის მიერ 4 თებერვალს პარლამენტის შენობასთან დაგეგმილი აქციის შესახებ მერია ინფორმირებულია. ოფიციალური წერილით დედაქალაქის მთავრობას ევროპულმა საქართველომ მიმართა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ წერილი სიმბოლურია, რადგან ოპოზიციას მერიის ინფორმირების ვალდებულება არ აქვს. 4 თებერვალს გრძელდება ის პროტესტი, რომელიც დაიწყო ბიძინავ ივანიშვილის სამარცხვინო გადაწყვეტილების შემდეგ, როდესაც მან გადააგდო ქართველი ხალხი და არ შეასრულა მის დაპირება პროპორციულ არჩევნებთან დაკავშირებით. 4 თებერვალს ყველა ის ოპოზიციური პარტია, სამოქალაქო ჯგუფი, რომელიც აქტიურად იყო ჩართული ამ პროტესტში, ხელახლა დაუბრუნდებით ამ პროცესს, ახალ ეტაპზე გადავა ეს პროცესი და კვლავ კორიდორების, სირცხვილის კორიდორების, პიკეტირების გზით ჩვენ ვაპირებთ, რომ დისკომფორტი შეუქმნათ ხელისუფლების იმ სამარცხვინო წარმომადგენლებს, რომელსაც გონიათ, რომ ისევ ჩვეულებრივად გააგრძელებენ ხელისუფლებაში ყოფნას.